რაღაც პერიოდი მუშაობდი სხვა დიზაინერთან, სანამ ჩავაბარებდი აკადემიაში, დამხმარე დიზაინერად მუშაობდი და სხვა ბრენდისთვის ვაკეთებდი კოლექციას. ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო. 9 წლის წინ შევქმნი ბრენდი Tatuna 2010-ში. Და მას შემდეგ ძალიან კარგად განვითარდა. ჩემი ბრენდი არის მინიმალისტური, ქართული. Moments as a baro, Parisi, Milanshi, Tokyoshi, Nimero, Modisquire, Lepsimona, Zileva, Showroomshi, Tanda Mehmara, Mercedes-Benz Fashion Wiki, Amit Abze, Chemsa Helos Noshi, Dachemigundi, Tahoe, Bit Trametioti, Adamianis Ganshet Kebam, Dam. Titoli roci tre ari tan sa intereso. Chem pirveli chene baro iqot filishi. Ძალიან გამოუცდელი ვიყავი და მოდელებმა რომ დაასრულეს გამოსვლა, ან კიდე უნდა ყოფილიყო, რომ ყველა ერთად საბოლოოდ რომ გამოდიან და რაღაც ისეთი ემოციურად და ისე ვიყავი, რომ ან ვარ ვაცადე და მე გამოვარდი. Არა, ნუ ძალიან დიდი დაბნეულობა და არეულობა გამოიწვია ამ ყველაფერმა, ვერავინ აღარ გამოვიდა რაღაც. Ან მე წარმელოდებოდნენ იმ წუთასთან. კოლექციის შექმნისას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემ სულიერ მდგომარეობას, განწყობას, პერიოდს. ყოველდღე რაღაც ახალი იქნება და სულაც ძიების პროცესში ვარ და ძალიან მიყვარს ეს საქმე და არასდროს არ მიფიქრია, რომ ეს არ გამეკეთებინა. ყოველთვის ვაცისევა, რომ ეს ის საქმეა, რაც მინდა რომ ვაკეთო.